წლის წლინ დაიწყო ხენის ტარება აზერბაიჯანში. მე კიევში, მე ახლა აქ. ფიქრობს, რომ წლების წინ კოვბოი იყო. ცხენზე ჯირითი იმდენად უყვარს, რომ შეუძლია საათობით იჯირითოს. მისი ასეთი ინტერესი ცხენების მიმართ სოციალურ ქსელებში ვიდეოების ნახვამ გამოიწვია. აი რო აკეთებ, ცოტა ძნელია რო ატარო ერთი ცხენი, იმიტომ რომ აი ბევრი რაღაცები უნდა გააკეთო. და აი ძნელია. მე მიხარია რომ ეგ ვაკეთებ. და მე ფიქრობ რომ ბევრი ხანის წინ კაბოი ვარ და ცხენზე ვარ და ვაწლის გაბრიელს ცხენზე ჯირითის გარდა სხვა უამრავი ჰობი აქვს. ასეთია ფეხბურთიც. მისი საყვარელი ფეხბურთელი ლიონელ მესია. მოსწონს მისი თამაშის სტილი და მოქნილი მოძრაობები. ერთჯერ რომ მე და ჩემი პაპა გავისეინეთ, მე დავინახე ერთი გუნდი თამაშობდნენ. მე ვუთხარი რომ მეც მინდა ამ გუნდში რომ ვიყო. მე წავედი სახლში და ვუთხარი ჩემდენდას რომ ფეხბურთის ფეხსასმელი მაგ და თქვა კიო მე ჩემი ბებომ წამიყვანა და იმ გუნდში წავედი და ვიყავ იმ გუნდში. ხან თავდამსხმელის პოზიციაზეა, ხან მეკარე და შეტევისგან იცავს კარს. ამასთან ერთად კარგად სწავლობს. საგნებიდან განსაკუთრებით მათემატიკა და ისტორია უყვარს. ამ უკანასკნელიდან მეორე მსოფლიო ომის ქრონიკებს ეცნობა. პატარა ასაკის მიუხედავად, ომი თავადაც გამოიარა. ომი არის ყველაზე ცუდი რაღაცა რომ დაინახო. კიდე ერთი რაღაც არის ყველაზე ცუდი რაღაცა რომ დაინახო. ეგ არის მოწყენილი ბავშვები ომში. მე ყველაფერი დავატოვე უკრაინაში. ზა ეგ არ არის კარგი ჩემთვის, იმიტომ რომ ომი დაიწყო. შუიდობა არის რომ აი რაღაცა რომ მიყვარს ეგ ვაკეთებ. უკრაინის ომის დაწყებამდე 8 წლის გაბრიელი ოჯახის დიპლომატ წევრებთან ერთად კიევში ცხოვრობდა. ევაკუაციის შემდეგ კი საქართველოში დაბრუნდნენ. ოჯახის როტაციული სამსახურიდან გამომდინარე 6 ქვეყანაში უცხოვრია. თუმცა უკრაინის მიტოვება მასე მძიმედი მოქმედა. აქ ჩამოსულმა ზღაპრების წერა დაიწყო. მე ბევრი იდეები ქონდა თავში და მინდოდა რომ დამეწერა. მე მინდა რომ ჩემი ქართველმა მეგობრებმა რომ ეს წიგნი წაეკითხონ. და მინდა რომ ეს წიგნი ერთი რაღაცა გააკეთოს, რომ ყველა უყვარდეს და ყველა წაეკითხონ. მე მინდა რომ ვუთხრა ბავშვებს, რომ ინსპირაცია იყოთ, რომ ძალიან ბედნიერი იყოთ. რა რაღაცა იპოვოთ, რომ ბედნიერი იყოთ რა. მეც ვარ ძალიან ბედნიერი, რომ ჩემი პირველი წიგნი დავწერე. ბავშვებს ომში იგივე რაღაცა უნდა გააკეთოთ, რომ ბედნიერი იყოთ. წარმოსახვაში მოგზაურობა. ასე დაარქვა წიგნს, რომელშიც სამი ზღაპარი შევიდა. თითოეულ მათგანში პატარა ავტორი სათქმელს საინტერესო პერსონაჟებითა და ისტორიებით ყვება. აქ ჩანს მეგობრობა, ომი და მშვიდობა. ასეთია კოღოების მეფე მოუ და მისი არმიაც. ეს გაბრიელის საყვარელი ნამუშევარია, სადაც ადამიანებსა და კოღოებს შორის ომი საბოლოოდ მშვიდობით სრულდება. მომავალში წიგნის დაწერა საკუთარ ცხოვრებაზეც გეგმავს, თუმცა მანამდე მისი ზღაპრების წიგნის პრეზენტაციისთვის ემზადება. მე მინდა რომ ვუთხრა ყველას რომ ყველა გახარებული იყოს, რომ ჩემი პირველი წიგნი გამოვიდა. გაბრიელს ამ წიგნთან ერთად დიდი გეგმები აქვს. გაყიდვიდან შემოსული თანხას მენა დაქვეითებულ ბავშვებს გადაეცემათ.
მაგრამ ოჯახის აზრით, წარმოსახვაში მოგზაურობა ყველა ადამიანისთვის ხელმისაწვდომი უნდა იყოს. მათ შორის სმენა და მხედველობა დაქვეითებული ადამიანებისთვის. ამიტომ მომავალში მისი აუდიო და ვიზუალური ვერსიები შეიქმნება. კოგუების მეფე მოუ და მისი არმია ღამით უხილავ ქალაქში შეფრინდნენ. ირგვლივ სიბნელე იყო და თოვდა. სულ რამდენიმე დღეში ოჯახი დიპლომატიური მისიით აფრიკაში მიემგზავრება. გაბრიელი კენიის სკოლაში ისწავლის. სიახლეები არაშინებს. ახალი თავგადასავლებისთვის მზადაა. ვინ იცის, იქნება ახალი წიგნის იდეაც იქვე მოდის.